I'm German Homelos, I drink coffee and I know things. 39 ეპიზოდის სიტყვა არის უმერილო. უმერილოებს ნამდვილად ყველგან შეხვდებით. თითქმის ყოველი მესამე ადამიანი უმერილოა. უმერილო არის ადამიანი, რომელსაც კი არ ეზარება რაღაცების კეთება და ზარმაცია, არამედ უბრალოდ ყველაფერი ეუაზროება. ენთუზიაზმმოკლებულ ადამიანს ეწოდება უმერილო. როგორ ამოიცნობა უმერილო? ვერ ვიტყვით, რომ ამოცნობა და დიდი დაკვირვება სჭირდება ამას. სულაც არა. ძალიან აშკარაა. უბრალოდ არაფერს აკეთებს ხარისხიანად. ყავის მომზადებას სთხოვ, ან ყავას დააკლებს, ან შაქარს. ან არ მოურევს, ან ბინძური ფინჯანით მოგართმევს, თუ მოგართვა საერთოდ. რამეს დაავალებ, მაგალითად ოთახის დალაგებას, მოწესრიგებას, ამასაც კი ვერ გააკეთებს. თავსაც კი არ უვლის. შეიძლება კვირა ისე გავიდეს, პირიც კი არ დაიბანოს. არც ინტერესები აქვს, არც მიზნები, არც პრინციპები. ადამიანი კი არის ფიზიკურად, მაგრამ ადამიანი რომ კერძი იყოს, რაღაც სასწაული კერძი, მაგრამ უმარილოდ საერთოდ უგემური იყოს, ასეთია ზუსტად უმერილო. ადამიანი კი არის, ოღონდ მარილი აკლია. სწორი იქნება, საერთოდ არც კი აქვს მარილი. ასე ბუნებრივად უმერილო არავინ იბადება. საქმე მის გარემოცვაშია. ისეთი ადამიანების გარემოცვაში გაატარა ბავშვობა და მოზარდობა, რომლებიც არაფერს აკეთებინებდნენ, საერთოდ არაფერს და სურვილიც რომ გასჩენოდა, მაშინვე ჩაუკლავდნენ. ჩაუბეჭდეს, რომ არაფერი გამოუვიტოდა და ამანაც დაიჯერა, რომ არაფერი გამოუვა. მიზნები და ინტერესები მოზარდობის სასაკში იბადება და როცა ამ პერიოდში ასეთი ხალხი ახვევია თავს ადამიანს, რომლებიც ყველაფერს უშლიან მას, ეუბნებიან, რომ არაფერი გამოუვა, ეჩვევა უინტერესობას და უმიზნობას და მერე ყველაფრის მიმართ უინტერესო ხდება. ენთუზიაზმიც მთლიანად უქრება და ხდება უმერილო.